აჭარაში თურქული ექსპანსია მიმდინარეობს. დღეს პოლიტიკოსები ბათუმში იუნკერების საფლავთან შეიკრიბნენ. ჯონდი, ბაღათურიამ, კახა, კუკავამ და სახალხო კრების წევრებმა 1921 წელს დაღუპული ჯარისკაცების განსასვენებელთან სასტუმროს მშენებლობა გააპროტესტეს. მათი ინფორმაციით საფლავთან მშენებლობის დაწყებას თურქული კომპანია გეგმავს. ბათუმში შეკრებილებმა ადგილობრივთა დასაქმების პრობლემებზეც ისაუბრეს. პოლიტიკოსების განცხადებით აჭარის ტერიტორიაზე დასაქმებული ადამიანების 90% თურქეთის მოქალაქეა. ჩვენი მიზანია აჭარის ტერიტორიაზე პოლიტიკური სპექტრის და საზოგადოების სრული კონსოლიდაცია, რათა აჭარა გაიწმინდოს იმ ანტიქართული ძალებისგან, რომლებიც ახლა მოქმედებენ საქართველოში და განსაკუთრებით აჭარის ტერიტორიაზე, რომლებიც ცდილობენ თავის დროზე რომ იუნკერების საფლავზე დაედგათ აზიზიას მეჩეთი. არანაირი პროტესტი ჩვენ არ აგვაქვს იმის წინააღმდეგ, რომ ქართულ მუსულმანებს ჰქონდათ მეჩეთები და თავისი სალოცავი ადგილები, მაგრამ ამას არანაირი შეხება თურქეთის რესპუბლიკის მთავრობასთან და თურქეთის რესპუბლიკის ფინანსებთან და თურქეთის დამპყრობელი სულთნის სახელთან არ უნდა ჰქონდეს.